პირველად დავიწყოთ უკვე ჩვენი შეხვედრა, მადლობთ რომ მოგზავნით. დღეს ვისაუბრებთ პირველ რიგში ჩვენი საუბრის ცენტრი, ასე ვთქვათ, იქნება Nancy Fraseris წიგნი და კონკრეტულად მისი თავი, რომელიც შეეხება ისეთ საკითხებს, როგორებიცაა ფემინიზმისა და ნეოლიბერალიზმის ურთიერთკავშირს, ფემინიზმსა და ნეოლიბერალიზმის რაღაც შემთხვევით თუ ცუდ ალიანსს, როგორადაც ის ფრეიზერი მას წარმოადგენს და ჩვენ შევეცდებით, ასე ვთქვათ, არ მხოლოდ გლობალურ, არამედ ქართულ კონტექსტშიც გავიაზროთ ეს საფრთხე, ასე ვთქვათ, და ამავდროულად ვისაუბროთ სხვა ასევე ჩვენთვის აქტუალურ თემებზე. პირველი მოხსენებელი იქნება თამარ tskhadadze, რომელიც გვესაუბრება პოლანისეულ თუ ფრეიზერისეულ დაძაბულობაზე, სოციალურ დაცვასა და ემანსიპაციის მოძრაობას შორის, ანუ დაძაბულობაზე, რომელიც არსებობს, ასე ვთქვათ, არსებული რაღაც სოციალური ურთიერთობების შენარჩუნებასა და ამ სოციალური ურთიერთობებში ჩადგმული იერარქიული ურთიერთობებისგან ემანსიპაციას შორის, ხო? მეორე მოხსენებელი მაია ბარკაია გვესაუბრება გენდერული სამართლიანობას, განიხილავს გენდერულ სამართლიანობას კიდევ ერთი ცვლადი შემოტანით, რაც არის იმპერიალიზმი და როგორ არის შესაძლებელი ის თუ გამოიყენოს ან არ გამოიყენოს იმპერიალიზმმა, ასე ვთქვათ, გარკვეული ფემინისტური დისკურსები და როგორ უნდა შევძლოთ ის რომ როგორ უნდა მოახერხოთ ის რომ ფემინიზმი და ჩვენი ქართული ფემინიზმი, ვთქვათ, არ იყო, ასე ვთქვათ, არ დაუშვას მან იგივე შეცდომები და არ გახდეს, ასე ვთქვათ, ინსტრუმენტი გარკვეული რაღაც გლობალური ძალების, ხო? და მესამე მოხსენებელი Sopo გვესაუბრება პროგრესის გარკვეულ გაგებაზე, მის კრიტიკას, გარკვეულ ეტაპების თეორიას კრიტიკასაც და ასევე შემოთავაზებს პროგრესის რაღაც პრომოქნილ ალტერნატიულ გაგებასაც და ასევე მას ის ასევე განიხილავს ფემინისტური ჰორიზონტის განრცობის შესაძლებლობებს და როგორ შეიძლება მასში მოხდეს ინტეგრირება სხვა ტიპის ბრძოლებისა და ჩემი მხრივ შესავალის სახით, ამ წინათქმის სახით, არ ვიცი, ვისაუბრებ ძალიან მოკლედ შევეცდები ვისაუბრო ხალხის ცნებაზე, რომელიც ჩემი აზრით გარკვეულწილად გაზრდებს ყველა იმ საკითხს, რომელსაც ჩვენ განვიხილავთ და ჩემი აზრით არსებობს, ასე ვთქვათ, შეგვიძლია ჩამოვაყალიბოთ რაღაც ხალხის ორი გაგება, ერთი რაღაც სტატისტიკური გაგება, exit poll-ების გაგება, რომელშიც ხალხი არის რაღაც სტატიკური მოცემულობა, რომლის ხასიათის ბუნების დადგენა შეიძლება რაღაც გამოკითხვებით და ამით ჩვენ ვწყვეტ, ასე ვთქვათ, თუ რა არის ხალხი, რა არის გაგანწყობებია მასში და რა შეიძლება შესთავაზოს მას ელექტორალურ პარტიამ. არსებობს ხალხის მეორე და ეს გაგება ჩემი აზრით არის მცდარი, რადგან ის ვერ ხედავს, ასე ვთქვათ, ხალხს როგორც ასეც მის ქმნადობაში, მის მუდმივ განვითარებაში და ცვალებადობაში, მის სიმრავლეში და ხშირად ხდება ისე, რომ რაღაც აბსტრაქტული ხალხის ცნების სახელით ხდება გარკვეული პოლიტიკების გამართლება იმით, რომ ის უბრალოდ გამოხატავს ხალხს და იმეთი არაფერი, ხო? რეალურად ხშირად ხდება ისე, რომ ხალხი, რომელსაც მიაწერენ ჰომოფობიურ, სექსისტურ შეხედულებებს, ეს ხალხი თავის თავში ხშირად ძალიან გაცილებით მრავალფეროვანია, გაცილებით ბევრ წინააღმდეგობებს შეიცავს, გაცილებით სხვადასხვა პოლიტიკური შეხედულებებით არის გამშვალული და შესაბამისად ყოველთვის ფრთხილები უნდა ვიყოთ, სანამ
ასე ვთქვათ, გამოვიგონებდეთ ხალხს, რადგან ხალხი ყოველთვის არის ასე ვთქვათ რაღაც აზრით მუდმივი რაღაც თვითგამოგონების თუ მუდმივი გარდაქმნის პროცესში. და ახლა დავუთმ და მე მგონი რომ ეს ხალხის ეცნება რაღაც აზრით სასარგებლო ასე ვთქვათ თან გაახყვება ჩვენ მოხსენებლების საუბარსაც და გადავცემ სიტყვას თამარს, რომელიც მოგესალმებით. დიდი მადლობა ინტერესისთვის ამ თემის მიმართ და დიდი მადლობა ბიოლის ფონდს, რომ ეს წიგნი შესაძლებელი გახდა ქართული მკითხველისთვის ალბათ როდესაც იქნება დავაკრო ქართულ ენაზე ძალიან მნიშვნელოვანია წინადადებების გამოთქმა, ასე ვთქვათ, რომელიც ამ წიგნში წერია. გიორგის მინდა დიდი მადლობა უთხრა, წამოსვლისთვის ზუსტად უნდა მქონდა ქართულად გადამეკითხა ზოგიერთი თავი და არის მართლაც კარგი თარგმანი. კომპლიმენტები გიორგის და ყველას ურჩევ, რომ ქართულ მათაც ვისაც ინგლისურად შეუძლიათ წიგნის წაკითხვა, წაეკითხონ ქართულადაც ეს, იმიტომ რომ ძალიან კარგი მიგნებები არის თარგმანის თვალსაზრისით ჩიგნით. ახლა შინაარსობრივ ჩემი მოხსენების საკითხზე გადავალ. გიორგიმ რაც დაანონსა, ასე ვთქვათ, ის ცოტა მეორე ნაწილი იქნება ჩემი მოხსენების, მანამდე კი მინდა ვილაპარაკო ისო ფრეიზერის წიგნში განვითარებულ და საქართველოს ბოლოს წინათავში განვითარებულ რამდენიმე იდეაზე და მის რელევანტობაზე ქართული სინამდვილისთვის. ეს წიგნი გიორგი თქვა, რომ როდესაც ამ დისკუსიას ვამზადებდით, იმ შედეგად გადავწყვეტეთ, რომ კონცენტრირება გაგვეკეთებინა ბოლო თავზე, რომელშიც თავმოყრილია სამი ესე, რომელიც ფრეიზერი ფემინიზმის თანამედროვე მდგომარეობას აფასებს და სწორედ მე ძირითადად ვილაპარაკებ მე-9 და მე-10 თავში გამოთქმულ მის პოზიციაზე. ეს მე-9 თავი, რომელსაც ესე ქვია ფემინიზმი და ისტორიის ცნობიერება, ცვიერება ბოდიში, ისტორიის ცვიერება არის მნიშვნელოვანი ცნება. ფემინიზმი განიხილავს იმას, რომ როგორ მოხდა მეორე, ბოდიში ფრეიზერი განიხილავს იმას, რომ როგორ მოხდა მეორე ტალღის ფემინისტური იდეალების კოოპტაცია ნეოლიბერალური კაპიტალისტური განვითარების მიერ. ეს არგუმენტები არის ძალიან საგულისხმო. ჩვენთან საბედნიეროდ ეს წიგნი არ არის პირველი თარგმანი, რომლითაც ეს არგუმენტები ჩვენ დისკუსიაში შემოვა. რამდენიმე წლის წინ უკვე ითარგმნა უფრო შემოკლებული ვერსია გარდიანში გამოქვეყნებული სტატიისა ფრეიზერის, სადაც დაახლოებით არგუმენტებს აყალიბებს ის, მაგრამ ვფიქრობ, რომ ზედმეტი არ იქნება, თუ მაინც ძალიან მოკლედ შევაჯამებ მათ და კითხვა, რომელიც მე მინდა დავსვა, პრინციპში არის რამდენად რა აზრით მე არ გეუბნებთ, რომ ამ წუთას შემოგთავაზებ ზუსტად საბოლოო პასუხებს, მაგრამ მოგიწოდებთ ფიქრისკენ, რა აზრით არის ფემინიზმის ბედუკოვართობის ის კრიტიკა, რომელსაც ფრეიზერი გვთავაზობს ამ თავში მიყენებადი ან ჭკუის სასწავლი ფემინისტური შფოთებისთვის საქართველოში. ეს არის ძალიან საინტერესო საკითხი და მინდა რომ ვიფიქროთ ამაზე. ну როგორც ვინც წაიკითხავს ახალზანის სხვა ადრევისაც წაუკითხავს ეკნება ნანახი ფრეიზერი ესეთ რამდენიმე შფოთვას გამოყოფს ფემინიზმის მეორე ტალღისა, რომელიც შემდეგ რომელთა შემდეგ კოოპტაციაც მოხდა მაშინ, როდესაც დასავლური სახელმწიფოს მიერ მართული კაპიტალიზმის გარდაქმნა მოხდა ნეოლიბერალურ კაპიტალიზმად, რომელიც უკვე უარს ამბობს პოლიტიკის მიერ ბაზრების კონტროლზე. აი ეს შფოთვები, რომლებიც არსებითია ფრეიზერის აზრით მეორე ტალღის ფემინიზმისთვის, რომელიც ამას უშავს ხაზს და ეს ჩვენთვისაც რელევანტური იქნება ზუსტად ამიტომ ხაზი გავსვათ. ფრეიზერი როდესაც აჯამებს მეორე ტალღის ფემინიზმს, ის არ ლაპარაკობს რაღაცა უნივერსალურ ფემინისტურ მოძრაობაზე, არამედ ლაპარაკობს ძალიან კონკრეტულ სოციალურ კონტექსტში წარმოშობილ მოძრაობაზე. ამ სოციალური კონტექსტის ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილია, რომ ეს არის რასაც უწოდებდნენ მე-20 საუკუნის ომის შემდგომი კეთილდღეობის, ევროპული კეთილდღეობის სახელმწიფოების კონტექსტი. და მართლაც მეორე ტალღის ფემინიზმი ამ დროს განვითარდა და მისი სოციალური კრიტიკის უდიდესი მახვილიც იყო გენდერულად მტკივნეული საკითხები, მოდი ესე ვთქვათ, კეთილდღეობის ევროპული და თუ ამერიკაში ამის ნასახები არსებობდა მაშინ უფრო ვიდრე დღეს, რა თქმა უნდა, მოკლედ სახელმწიფოს მიერ კონტროლირებული კაპიტალიზმში არსებული სახელმწიფოს კრიტიკა. და მიმართულებებს, ძირითად მიმართულებებს, რომელსაც ფრეიზერი გამოყოფს, ესენი არის ერთი ის
ამ პერიოდის სოციალური სახელმწიფო დავარქვათ კეთილდღეობის სახელმწიფოს ეკონომიზმი და ეკონომიზმის გულისხმობს იმას, რომ ძირითადი მახვილი, ძირითადი სოციალური განსხვავება მოიაზრებოდა კლასობრივი განსხვავება. მართლაც კეთილდღეობის სახელმწიფოში ძირითადი მარგინალიზებული ჯგუფი, რომელი თანასწორობის გამოსწორებაზეც იყო მიმართული სოციალური სახელმწიფოს ზრუნვა, იყო ეკონომიკური განსხვავებებით შექმნილი უთანასწორობა და სოციალური სახელმწიფოს სერვისებით ძირითადად მიმართული იყო ამ უთანასწორობების რაიმენაირად დაძლევაზე, როგორც თვითონ ფრეიზერი ამბობს, მიმართული იყო იმაზე, რომ კლასობრივი კონფლიქტის დაძაბულობა შეემცირებინა პოლიტიკურ კონტროლს, ასე ვთქვათ, ბაზრებისა. ეს ამის საპასუხო მეორე ტალღის ფემინიზმ აქ ერთ პატარა დაზუსტებას გავაკეთებ, მეორე ტალღის ფემინიზმზე როდესაც ლაპარაკობს ფრეიზერი, აქ ის ფაქტურად გულისხმობს ფემინიზმს დაწყებული 60-იანი წლების ბოლოდან 70-იანი წლებიდან დღემდე არსებითად აქ კიდევ რაღაცა შიდა ჩაშლებს ზოგიერთ თეორეტიკოსს და ისტორიკოსს რაც აკეთებს მეორე ტალღიდან მესამე ტალღაზე ან რაღაცა ამას ის დიდად არ იყენებს ასე ვთქვათ ასეთ განსხვავებას მეორე ტალღაში ლაპარაკსაც გულისხმობს თანამედროვე ფემინიზმს რომლის დასაწყისსაც ატარებს აი იმით რასაც მეორე ტალღას უფრო ვიწრო მნიშვნელობით უწოდებენ ხოლმე მეორე ტალღის ფემინიზმის აი ეს ანტიეკონომიზმის იმპეტუსით როგორ ვთქვათ მუხტი იყო ზუსტად კრიტიკა ამ დროინდელი აი ხედვისა რომ ერთადერთი მნიშვნელოვანი სოციალური განსხვავების ღერძი არის კლასი და ფემინიზმის ძალიან დიდი წვლილი იყო ზუსტად ის რომ მათ ყურადღება მიაქციეს სხვა ტიპის უსამართლობებს და ასევე სახელმწიფოს მოსთხოვეს პასუხი ასე ვთქვათ მოევლო სხვა ტიპის უთანასწორობებისგან ეს არის ესე ვთქვათ ეკონომიზმის და ანტიეკონომიზმის მახვილი აქვე მივავა მარტელ ფრეიზერს სხვადასხვანაირად არ დალაგებული ის რასაც ის ხედავს შემდეგ რასაც ფრეიზერი თავზობს როგორც დიაგნოზს უკვე ნეოლიბერალურ გლობალურ კაპიტალიზმის კონტექსტში ამ ფემინიზმის ანტიეკონომისტური მისწრაფების ბოროტად გამოყენების შესაძლებლობისა არის ზუსტად ის რომ ფაქტობრივად კი რაც მოხდა იმ განვითარებების იმ კონტექსტში რომელიც 80-იანი წლებიდან დაიწყო დასავლეთში იყო ის რომ ფემინიზმი რომელიც არსებით და თავის შინაარსით იყო აუცილებლად მინიმუმ ორგანზომილებიანი ფრეიზერისთვის სამგანზომილებიანი მოძრაობა რომელიც აუცილებლად იყო სოციალური კრიტიკა, კულტურული კრიტიკა და პლუს პოლიტიკური არარეპრეზენტაციულობის კრიტიკა რაც მოხდა ნეოლიბერალური სტრუქტურული გარდაქმნების კონტექსტში იყო ის რომ უპირატესობ წინა პლანზე წამოვიდა კულტურული ასპექტი ფემინიზმის, უკანა პლანზე გადავიდა მისი სოციალური ასპექტი, ასე ვთქვათ, და აი ამ ეს ხედვა ფემინიზმის ისა პროდიუსერის აზრით აღმოჩნდა ძალიან სასარგებლო და მასაზრდოებელი როგორც ლეგიტიმაცია ნეოლიბერალური სტრუქტურების გარდაქმნებისა, სახელმწიფო მახვილი კულტურულ ჩაგვრაზე, არა როგორც შემავსებელზე სოციალური ჩაგვრის კრიტიკისა, არამედ როგორც მის ალტერნატივაზე, რომელმაც რეალურად გამოიწვია მარგინალიზება სოციალური პრობლემატიკის. ეს არის ერთი ბედუკური მართობა, ასე ვთქვათ, თანამედროვე ფემინიზმისა, რომლის გამოც ფრეიზერი ფიქრობს, რომ ფემინიზმი აღმოჩნდა ალიანსში ნეოლიბერალიზმთან. მეორე მიმართულება იყო ისე ამ ასე ვთქვათ კეთილდღეობის სახელმწიფოს არ გამოყენებს ფრეიზერი რასაც ხმარობს სახელმწიფოს მიერ კონტროლირებული კაპიტალიზმის სახელმწიფო. სახელმწიფოს მიერ კონტროლირებული კაპიტალიზმის კიდევ ერთი ტენდენცია, რომელსაც ფემინიზმი დაუპირისპირდა და ფრეიზერის აზრით ძალიან მართებულად ეს იყო მისი ანდროცენტრიზმი. რომლის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი აი არჩევები მაიამ ამაზე ისაუბრებს, ყველაზე მნიშვნელოვანი გამოხატულება იყო მისი ასე ვთქვათ სოციალურ ერთეულად ოჯახის აღება, რომელშიც მუშა მამა კაცი არის მარჩენალი, ხოლო საშინაო შრომის და ზრუნვის შემასრულებელი ქალი. ფემინისტების კრიტიკა ამ საზოგადოების კერძოს დაყოფისა, შრომის გენდერული დანაწილებისა, საშინაო საქმის, საშინაო არაზღაურებადი საქმის შრომად აღიარებისთვის ეს ძალიან ცნობილი და ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილებია ფემინისტური ბრძოლის ზუსტად მართლაც ტალღის ფემინიზმიდან დაწყებული. ფრეიზერი ისევ რა თქმა უნდა არასდროს ამ ბრძოლას ნეგატიურად არ აფასებს, მაგრამ
ისევ ხედავს ესეთ ამბავს, რომ ნეოლიბერალიზმმა რეალურად ძალიან მოხერხებულად მოახდინა კოოპტაცია ფემინიზმის ამ ტენდენციის სახელმწიფო სახით, რომ ეს გახდა ლეგიტიმაცია იმის, ასე ვთქვათ, უშუალო პასუხი ამაზე შეიძლება წარმოვიდგინოთ ფემინიზმის ამ მოთხოვნაზე, რომ ქალებიც გავიდნენ სამსახურში და ქალებიც ჩაებდნენ შრომის ბაზარში, მაგრამ ფემინიზმი რასაც ბაზარზე, მაგრამ ფრეიზერი რასაც ხაზს უსვამს, არის რომ რეალურად ნეოლიბერალიზმის კონტექსტში რაც მოხდა, იყო ის, რომ უცებ აღმოჩნდა ძალიან დიდი არმია იაფით დასაქმებული ხალხი, რომელმაც ახალი ნეოლიბერალური კონტროლო კაპიტალიზმი მასართულებელ ძრავად იქცა, ნაცვლად იმისა, რომ მისი თვისწინააღმდეგობა გაეწია. ამით გაიხსნა მთელი და აი ეს ზუსტად ფრეიზერი მას აღწევს ყურადღებას, რომ მესამე საყაროს ქალები შრომის გატანა მაკილადორები, ვთქვათ, ამერიკის სამხრეთ საზღვართან თუ რაც იქნებოდა, ეს ყველაფერი თითქოს ამის ლეგიტიმაციას აკეთებდა ფემინიზმის ის მოთხოვნა, რომ ქალებიც უნდა ჩაბმულიყვნენ ანაზღაურებად შრომაში. ეს არის მეორე, ასე ვთქვათ, ასპექტი, რომელსაც გამოყოფს ფრეიზერი იმისა, თუ როგორ მოხდა და ეს კიდევ ცალკე კითხვა ბოლოსთვის მოვიტოვებ, ფრეიზერი გეუბნება, იყო ეს შემთხვევითი ამბავი, დამთხვევა, რომ ფემინიზმის მიღებები ასე გამოიყენა ნეოლიბერალისტურმა სისტემამ, თუ უნდა დავინახოთ ჩვენ, რომ რაღაცა შინაგანად იყო ფემინიზმის ამ მოთხოვნებში ისეთი, რაც იყო ხელშემწყობი თუ რაღაცა სახარბიელო ნეოლიბერალიზმისთვის. და მესამე ეს არის მნიშვნელოვანი ძალიან ანტიეტატიზმი ფემინიზმისა, ფემინისტების მეორე ტალღის ფემინიზმის სახელმწიფოს მიერ კონტროლირებულ კაპიტალიზმში ძალიან სერიოზულად აკრიტიკებდნენ მის ეტატიზმს და ეტატიზმში გულისხმობდნენ პირველ რიგში პატერნალისტურ დამოკიდებულებებს და ამაზე ფრეიზერის წიგნში ბევრი სხვა საინტერესო თავია ძალიან და ყველას ურჩევდი რომ წაეკითხა, ძალიან საინტერესო აი თავი რომელშიც დამოკიდებულების გენეალოგიაზე ლაპარაკობს გორდონთან ერთად ძალიან საინტერესოა თავი რომელშიც ის ოჯახის ხელფასის და მისი ალტერნატიული მოდელების გენდერულ სამართლიანობას განიხილავს. მაგრამ ისე მოდით ასე ვთქვათ, ეტატიზმის კრიტიკა ეს არის მნიშვნელოვანი ფემინიზმის მიერ, იყო კრიტიკა სახელმწიფო უწყებების ბიუროკრატიზმის, ანტიდემოკრატიულობის და პატერნალიზმის, რომ სახელმწიფო მთავარი ამბავი ფემინისტების მიერ ეტატიზმის კრიტიკაში იყო ის, რომ სახელმწიფო სტრუქტურები მაშინაც როდესაც სოციალურ სერვისებს აწვდიდნენ, ასე ვთქვათ, სიტყვა გამოვიყენოთ კლიენტებს, იმიტომ რომ ფრეიზერი ზუსტად ამას ახსოვს ხას, რომ აქ მოქალაქეები, სახელმწიფო სერვისის მიმღები უკვე ამ სახელმწიფოში განიხილებიან არა როგორც თანასწორი მოქალაქეები, არამედ როგორც კლიენტები და ასე ვთქვათ ბიუროკრატიული აპარატებისა. ეს ბიუროკრატიზმი, მენეჯერიალიზმი, პროფესიონალიზაცია, ეს ყველაფერი არის ანტიდემოკრატიული ასპექტები იმ კეთილდღეობის სახელმწიფოში, რომელსაც ფემინისტები ძალიან მონდომებით აკრიტიკებდნენ. აი ასევე აქ ისე მნიშვნელოვანი ამასთან კონტექსტში რო გითხრათ, პირველი თავი, სადაც ფრეიზერი აჯამებს ჰაბერმასის კრიტიკას კეთილდღეობის სახელმწიფოში და თვითონ გვთავაზობს გენდერულ შევსებას ჰაბერმასის კრიტიკისა. ჰაბერმასაც თვითონ აკრიტიკებს იმის გამო, რომ მისი კრიტიკა კეთილდღეობის სახელმწიფოში, სოციალურ სახელმწიფოში არის აბსოლუტურად გენდერულად ბრმა. ეხლა ისე რომ დავუკვირდეთ როგორ იყო შესაძლებელი რომ ანტიეტატიზმი გამოეყენებინა ნეოლიბერალიზმს, ეს თითქოს ძალიან პირდაპირ აშკარაა და დღესაც ჩვენ ყოველწუთი გვესმის კონტექსტში, რომ ყველა სოციალური სახელმწიფოს მოთხოვნის საპირისპიროდ აერო ეგ ეტატიზმია და მაგრამ უფრო მნიშვნელოვანი ანუ ეს ერთი ასე ვთქვათ კლიშე, რომელიც ძალიან იოლია გამოვეყენეთ ჩვენ, რომ აი ეტატიზმი ცუდია, იმიტომ რომ ეტატიზმი პატერნალისტურია, ეტატიზმი არ არის დემოკრატიული, ეტატიზმი ავტორიტარულად აკეთებს მოთხოვნილებათა ინტერპრეტაციას და არ ეკითხება ადამიანებს თვითონ და ამაზეც არის არა დემოკრატიული რომ არ ეკითხება, თქო, სერვისების მიმღებებს არ აძლევს საშუალებას მათ თვითონ განსაზღვრონ თავიანთი საჭიროებები და ეს ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი პოლიტიკური საკითხია მეორე ტალღის ფემინიზმისთვის. მაგრამ ნეოლიბერალურ კონტექსტში ანტიეტატიზმი ძალიან იოლად ითარგმნა როგორც კრიტიკა, რომელიც მიმართულია ძლიერი სახელმწიფოს წინააღმდეგ და როგორც კრიტიკა, რომელიც მიმართულია სახელმწიფო სტრუქტურების წინააღმდეგ. აქ მინდა რომ აუცილებლად თქვა, რომ ეს არ წავკითხოთ, ფრეიზერი ძალიან სამართლიანად
და სწორად ამბობს, რომ ფემინიზმი არც ერთ ეტაპზე არ ყოფილა წინააღმდეგი ძლიერი სახელმწიფო სტრუქტურების. ის, როდესაც აკრიტიკებდა ეტატებს, მას აკრიტიკებდა ანტიდემოკრატიულობის გამო და აკრიტიკებდა აი ამ ავტორიტარულობის და პატერნალიზმის გამო, რომლის ასევე ეფექტი იყო მარგინალიზებას სერვისის სოციალური სერვისის მიმღები ჯგუფებისა და არა აკრიტიკებდა თავისთავად ძლიერ სოციალურ ინსტიტუტებს. პირიქით, ძლიერი სოციალური ინსტიტუტები იყო ფემინიზმის მოთხოვნა. თუმცა, აი ნეოლიბერალურ კონტექსტში ფემინიზმის რაღაცა სავალალო ეს კრიტიკა სავალალოდ შემოწირავდა როგორც ძლიერი სახელმწიფოს კრიტიკა და ეს რაღაცნაირად გაუიგივდა ძალიან არასწორად ძიძა სახელმწიფოს კრიტიკას, რომელიც არასდროს არ არის ეტატიზმის იმაზე კრიტიკა, რომელიც ფემინიზმი აკრიტიკებდა. ეს არის მეოთხე, რომელიც ასევე მნიშვნელოვანია, მაგრამ მე ხა ამაზე არ გავჩერდები და მაიას ანონსში ესე გააკეთა, რომ შეიძლება ისახებოდეს. მეოთხე მიდრეკილება არის მეოთხე ტენდენციას ვესტფალიზმის მიმართ დამოკიდებულება, ანუ ძალიან უხეშად რო ვთქვათ, რამდენად შეიძლება ფემინიზმის მოთხოვნების ადრესატი იყოს ერის სახელმწიფო, თუმცა იყოს რაღაცა უფრო ფართო ტრანსნაციონალური ერთობა. ამაზე არ გავჩერდები. ახლა მე უბრალოდ მინდა დავუბრუნდე ამ ჩვენს საკითხებს, რომლებიც ჩამოვთვალე. ეს ყველა კრიტიკა არის ძალიან საინტერესო და ძალიან მნიშვნელოვანი კრიტიკა და ძალიან საგულისხმოა ჩვენს კონტექსტში, იმისაც რომ ჩვენ ახლა როდესაც ვცდილობთ ჩამოვაყენოთ ფემინისტური პროექტი დავარქვათ სახელი იმას, რომ რა არის უსამართლობა, რა არის სამართლობა, რა იქნება ამ უსამართლობებთან ბრძოლის გზა, ეს გაკვეთილები ყველა რა თქმა უნდა არის ძალიან მნიშვნელოვანი და გასათვალისწინებელი და ამაზრით ვფიქრობ, რომ ფრეიზერის თუ სხვა დასავლელი ფემინისტი თეორეტიკოსების ანალიზი არის ძალიან მნიშვნელოვანი რესურსი ჩვენთვის. მაგრამ მეორე მხრივ ძალიან მნიშვნელოვანი და ყურადსაღებია, რომ პირდაპირ ეს არგუმენტები ჩვენს კონტექსტს ვერანაირად ვერ ევდება. დავიწყოთ პირველით, ხო? თან საქართველოში ფემინიზმი ვერას გზით ვერ იქნება გაკრიტიკებადი, ან უშუალო გადმოტანა, იმიტომ რაც იყო დასავლეთში, მოდით როგორც არ უნდა დავაკლასიფიციროთ ჩვენ თანამედროვე საქართველოში არსებული ფემინისტური მიმართულებები. თქვათ დავიწყოთ ბოლოდან ანტიეტატიზმი და არც ერთ კონტექსტში, რომლიდანაც დაიწყო საქართველოში ფემინიზმი, ვერ იქნებოდა ფემინიზმის კრიტიკის საგანი ეტატიზმის სახელმწიფოზე, იმიტომ რომ პრინციპში ფემინიზმი დაიწყო ჩვენთან თუ რაღაცათა დათარიღებებით 90-იან წლების შუა წლებში, რაღაცა თარიღებით 2000-იან წლების შუა წლებში შეიძლება ეს კიდევ ცალკე კამათის საგანია, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ არც მოთხოვნები და არც ამ მოთხოვნების კრიტიკა პირდაპირ ვერ იქნება გადმოტანილი დასავლური კონტექსტიდან. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. თუმცა ეს არის რომ იდეალები, რომლებიც საფუძვლად უდევს ამ კრიტიკას, არ შეიძლება იყოს საზიარო და მე მჯერა რომ ეს იდეალები არის და უნდა იყოს საზიარო, რომელიც ძალიან ფართო გაგებული გენდერული სამართლიანობა. მეორე, ანტიანდროცენტრიზმიც ისევ სოციალური სახელმწიფოში ჩვენს შემთხვევაში ვერ იქნება, ასე ვთქვათ, პირდაპირი კრიტიკის საფუძველი ფემინიზმისა, რასაც ვთქვათ ფრეიზერი ამბობს დასავლური ფემინიზმების ფემინისტების აზრით. აი აქ მინდა რომ ეს კარგად ჩავღმავდეთ, ვთქვათ ფრეიზერის კრიტიკა ეხება რას, რომ ფემინისტურმა მოთხოვნა ქალების შრომით ბაზარზე გასვლისა შესაძლებელი განხდა ნეოლიბერალიზმისთვის იაფი მუშახელი. ხო? აქ ყოველთვის როცა საქართველოს მივუყენებთ ხოლმე ამ სიტუაციის ანალოგის საქართველოს მოძებნას, ვეცდებით ძალიან მნიშვნელოვანია გავითვალისწინოთ ჩვენთან რა მოხდა რეალურად, ჩვენთან ქალების მასა დასაქმებული იყო საბჭოთა გამოცდილები და საკმაოდ კარგად. საბჭოთა გამოცდილებას თავისი დინამიკა ჰქონდა, იქ ამის კვლევრები ძალიან საინტერესო გამოკვეთენ იმას, რომ თქვათ გაცილებით უფრო მეტი იყო მახვილი ქალთა დასაქმებაზე ადრეულ საბჭოთა კავშირში და თქვათ გვიანდელ საბჭოთა კავშირში უფრო და უფრო გაძლიერდა აი ეს ოჯახის მოდელი, რომელშიც მარჯვენალი კაცი ასე ვთქვათ და დიასახლისი ქალი უფრო მოიკიდა ამათ ფეხი, მაგრამ ჩემი აზრით არას გზით არ შეგვიძლია ვთქვათ, რომ საბჭოთა კავშირის დასასრულისთვის ეს იყო დომინანტური მოდელი საქართველოს რეალობისთვის ან საბჭოთა კავშირის რეალობისთვის. რეალურად დროს ვაცილებ უკვე 5 წუთი დამჭა. ხო, ანუ ისევ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ნახოთ, შეიძლება აღმოაჩინოთ, რომ პირიქით
პრობლემა, რომელიც 90-იან და 2000-იან წლებში იყო საქართველოში ქალებთან დაკავშირებული, იყო ის, რომ დასაქმების პატერნებმა უზრუნველყო ის, რომ ისინი მაშინ დაიწყო შრომის ბაზრიდან განდევნა რაღაც სფეროებში მაინც. ის, რომ ისინი ფასიან მუშახელს წარმოადგენენ ქალები, ეს მე ვფიქრობ, რომ ამ შემთხვევაშიც არის ისევ რაღაცა შეზღუდვებით მიყენებადი. მაგრამ ისევ მე ახლა აქ თავაზობ თანაირად ამ ცოტა დროში, რაიმე ანალიზს უბრალოდ მოგიწოდებთ, რომ განსხვავებებზეც ვფიქროთ და სასარგებლო რა არის ამ პრაქტიკაში, იმაზეც ვფიქროთ. ანტიეკონომიზმი ვფიქრობ, რომ არის ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო და აი ამით ბოლო 5 წუთში გადავალ პოლანის ამბავზეც, როდესაც, იმიტომ რომ ჩვენთანაც დღეს გამოდევებით ისმის ეს შფოთვა, ვფიქრობ, რომ საგულისხმო შფოთვა ხომარ ხდება ჩვენს თანამედროვე კონტექსტში, ის რასაც პირობითად კულტურულს უწოდებენ, კულტურული ჩაგვრების წინ წამოწევით მარგინალიზება და მიჩხვალვა და უგულებელყოფა სოციალური ჩაგვრისა. ეს არის ნამდვილად ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანი კითხვა, რომელსაც თვალი უნდა გაუსწოროთ, მაგრამ ისევ მე ვფიქრობ, რომ რატომ და ფრეიზერს ინარეს კი გვიძებს ეს გამოსაჭრელად, მაგრამ ის რაღაც თვითონ კრიტიკას არ უშვებს, მაგრამ ვფიქრობ, რომ ძალიან ჭკუის სასწავლად და კარგად გქონდა ფრეიზერი, როდესაც აკრიტიკებს ფემინიზმის ამ ბედუკ ღმართობას, რომ ის ითარგმნა მხოლოდ კულტურულ კრიტიკად და გამოიყენეს როგორც სოციალური პრობლემების მიჩხვალვის, ასე ვთქვათ, ლეგიტიმაციის საშუალება. ამაზე პასუხი ფრეიზერისთვის გამოსწორება ამის არასგზით არ არის ყოველშაბათში ამ ციკლში, როგორც ჩანს მის თვალსაზრისიდან არ არის სანაცვლოდ კულტურული ჩაგრის ეს კულტურული სიტყვა თვითონ უკვე არასწორია, რომ ამბობ და ახლა ვახსნე კულტურული ჩაგრის მიჩხალვა იმის თქმით, რომ აი ახლა ვთქვათ ჩვენი ამოცანა სოციალურ პრობლემებზე მუშაობა და ჯერ ესენი მოვაგვაროთ და მე ვიზრუნოთ იდენტობის ნიშნებით მიხედვით მარგინალიზებულ ჯგუფზე. მე ვფიქრობ, რომ არც ერთი მონაკვეთი ფრეიზერის აზროვნებისა და თუ ის შეიძლება, მაშინ მე იმას გავაკრიტიკებდი, არ გვაძლევს იმის საფუძველს, რომ გავამართლოთ აი ასეთი მარტივი პასუხი ამ დაძაბულობაზე, რომ ვიცით რა არის ახლა ჩვენთან დავაპრიორიტეტოთ, ახლა მთავარია სოციალური პრობლემატიკა და თუ არის საშიშროება, რომ ვთქვათ რელიგიურ უმცირესობებზე, ან გენდერის ნიშნით, ან სექსუალური ნიშნით მარგინალიზებული ჯგუფების ყურადღებამ რაღაცნაირად გადაფაროს ეს შფოთვა, გადავდოთ ესენი გვერდით. არცად ამას ჩვენ არ მეუბნება პრინციპში ფრეიზერი. და აქ მინდა აი ეს რაც მინდოდა მე თქვა პოლანისთან დაკავშირებით, მეათე თავი არის 2 წუთი დარჩა. ძალიან კარგი ამ ხრივ, იმიტომ რომ აქ პოლანის აზრებით ჩვენთან უკვე საკმაოდ ცნობილი და პოპულარულია რაღაც წრეებში და ფრეიზერის ეს თავის კარგი დამატებით შევსება იქნება ამ ცოდნის გასავრცელებლად ვფიქრობ, მაგრამ ის რასაც აქ ძალიან მოკლედ ფრეიზერის პოზიცია არის რა, ის ძალიან დადებითად აფასებს პოლანის ანალიზის ერთ ასპექტს, რომ პოლანის ეს ანალიზი როგორც ხოშხოში საინტერპრეტებს არის ის, რომ ის ხედავს ერთი მხრივ სახელმწიფოს და საზოგადოების სხვა ნორმებით კონტროლირებული ბაზრები, ასე ვთქვათ, მიმართულებას სოციალური დაცვის პროტექციის მიმართულებას უწოდებს ამას ამის საპირისპიროდ ბაზრების გათავისუფლების, ანუ მარკეტიზაციის მიმართულებას შორის დაპირისპირებად წარმოგვიდგენს პოლანი ბოლო პერიოდის ისტორიას, ხო? ანუ სოციალური დაცვის ძალები, რომლებიც მიმართულია ბაზრების კონტროლზე, სხვა სოციალური მექანიზმებით, ბაზრების ეს ტერმინია, მოიფიქრა ბაზრების ჩართვა სოციალური ნორმების სხვა ქსელში და მე ვფიქრობ ბაზრების ამორთვა გათავისუფლება სოციალური ნორმებით კონტროლისაგან. და ფრეიზერი რასაც აქცევს ყურადღებას არის ის, რომ პოლანი როდესაც ისტორიას წარმოგვიდგენს როგორც ამ ძალის დიალექტიკას, ამ ორი ძალის გამორჩევა ერთი ამბავი, რომ მესამე მნიშვნელოვანი ძალა არის, რომელიც არის ემანსიპაციის მოძრაობა, ემანსიპაციის ძალები, რომლებიც იმ სოციალურ ყურადღებას აქცევენ იმას, თუ რა
დომინაციის და სუბორდინაციის ურთიერთობები არის ჩაშენებული აი იმ სოციალური დაცვის ნორმებში, ხო? რომლებიც ბაზრებს აკონტროლებს და ურტყამსა წინააღმდეგობას უწევს ამას. ნუ პრინციპში ეს ვფიქრობ, რომ ძალიან ეხმაურება ისევ ეკონომიზმის თუ ანტიეკონომიზმის იმ შფოთვასაც, რომელიც წეგან გამოვთქვი და ვფიქრობ, რომ ჩვენი იმისთვის კონტექსტისთვის და ჩვენში მიმდინარე დებატებისთვის აი ეს ფრაგმენტი არის ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო. მე მხოლოდ ერთი წინადადებით ვიტყვი აქ, რომ საბოლოოდ ფრეიზერი ნახავთ, რომ ამბობს, რომ თანამედროვე სამყაროს ერთი დიდი საშიშროება არის ის, რომ ემანსიპაციის ძალები, რომელთა შორისაც ის მოიაცებს ფემინიზმს, ალიანსში შევიდნენ მარკეტიზაციის ძალებთან და სოციალური პროტექციის ძალები, ასე ვთქვათ, წინააღმდეგ შეკრან ალიანსი და რაც ხდება, ვთქვათ, ნეოლიბერალიზმის კონტექსტში ფრეიზერის აზრით ძალიან აშკარაა. როდესაც მინდა დავამატოთ აი აქ რაღაცა ჩემსაც ვიტყვი ფრეიზერის საწინააღმდეგოდ, როდესაც ის ამ ალიანსის საშიშროებაზე ლაპარაკობს, ჩემი აზრით, ერთი კიდევ სხვა შესაძლო ალიანსი გამორჩება მას, რომელიც ასევე აშკარა იყოს შეიძლება დღევანდელ სამყაროში. ეს არის ალიანსი მარკეტიზაციის ძალებსა და სოციალური პროტექციის სახელით გამოსულ რაღაც ძალებს შორის, როგორც არის ვთქვათ კონსერვატიული ძალები, რომლებიც აღმოჩნდა, რომ ძალიან კარგად შეთავსებადია მარკეტიზაციის ძალებთან, თუმცა არის ძალიან კაფე დაპირისპირებაში ემანსიპაციასთან და ამიტომ როდესაც ჩვენ გავუყენებთ ფრეიზერის არგუმენტებს, ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია აი ეს ალიანსების ორივე შესაძლო ალიანსის საშიშროება გავითვალისწინოთ და ისე გავაკეთოთ ადაპტაცია ამ იდეებისა ჩვენ კონტექსტში იქნება თუ გლობალური მოვლენების კონტექსტში. ბოდიში თუ გადავაცილე რაღაც. მადლობა თამარ. ბუნას ასე ვთქვი. მაია ბარკაიას, რომელიც გვესაუბრება გენდერული სამართლიანობისა და იმპერიალიზმის რაღაც ურთიერთკავშირებში და ამ საშიშროებებში. მადლობა გიორგი. ამ წინამდებარე წიგნში ფრეიზერი საუბრობს ზოგადად სამართლიანობის და კერძოდ უფრო frclad გენდერული სამართლიანობის იდეის კომპლექსურობაზე და სწორედ ამაზე მინდა გავამახვილო ყურადღება და იმ გადაჯაჭვულობაზე დაქვემდებარებების, რომელსაც ის საუბრობს. ის ფრეიზერი გენდერს მოიაზრებს როგორც მინიმუმ ორგანზომილებიან კონცეპტად, რომელიც მოიცავს გადანაწილებასაც და აღიარებასაც, თუმცა როგორც აღინიშნა, აღიარების პარადიგმისკენ, ასე ვთქვათ, შებრუნება კარგად მოერგო ნეოლიბერალიზმის, ხო? მაგრამ რატომ მოხდა ეს და როდის ხდება ეს? ეს ხდება იმ დროს, როდესაც აღიარების პოლიტიკა ხდება ერთგვარი ასრულებს ერთგვარ ჩამნაცლებელ ფუნქციას, როგორც ფრეიზერი წერს, და იმის ნაცვლად, რომ უფრო მდიდარი და ფართო გახდეს, ვთქვათ, პარადიგმა და მოიცვას ორივე აღიარებაც და გადანაწილებაც, ჩვენ ვიღებთ მხოლოდ, ვთქვათ, იდენტობის პოლიტიკას. მაგრამ ალბათ შემდეგ გაშება კითხვა, რატომ შეიძლება ეს წარმოადგენდეს პრობლემას, ხო? ამის პასუხად, ვთქვათ, შეიძლება მოვყვეთ რამდენიმე ასპექტი. პირველ რიგში ეს პრობლემას წარმოადგენს იქიდან გამომდინარე, რომ ის აბუნდოვნებს კავშირებს მიკრო, მეზო და მაკრო პროცესებში, აი ამ სტრუქტურული ჩაგვრის მატრიცაში. მეორე, ის აბუნდოვნებს დაქვემდებარებების ურთიერთგადაკვეთას. ურთიერთგადაკვეთის ღერძებს. მესამე, რასაც ის აკეთებს, არის ის, რომ სექსიზმს და არაღიარებას განიხილავს იზოლირებულად კულტურულ პრობლემად და შესაბამისად აბუნდოვნებს მის კავშირს სტრუქტურულ ჩაგვრის სხვა ფორმებთან და მის კავშირს თუნდაც ცუდ გადანაწილების პოლიტიკასთან. ამგვარად მოხდა ის, რომ გენდერული სამართლიანობის სხვადასხვა განზომილებები ერთმანეთისგან გაითიშა, დანაწევრდა და დაშორდა კაპიტალიზმის კრიტიკასაც. შედეგად ეს ვთქვათ სოციალური კრიტიკისგან დაცლილი ეს გენდერული სამართლიანობის ასპექტები შეერწყა კარგად იმ პროექტს, როგორიც არის ვთქვათ ნეოლიბერალური პროექტი და შერწყმის შედეგად ეს არის ის პროექტი, რომელიც რეალურად ღრმა წინააღმდეგობაში მიდის ზოგადად სამართლიანობის იდეასთან, როგორც ასეთთან, ხო, ფართო გაგებასთან. ეხლა მინდა მოკლედ აღვნიშნო თამარ Tskhadadze მისაუბრა უკვე კონტექსტზე,
მაგრამ სხვა ასპექტზე გავამახვილო ასე ყურადღება, როდესაც ჩვენ საუბრობთ გადანაწილების და აღიარების დებატებზე, უნდა გავითვალისწინოთ, სად და რა კონტექსტში წარმოიშვა, ხო, ეს დებატები, თავდაპირველად სად გაიშალა ეს იყო ძირითადად მდიდარი განვითარებული ქვეყნები, სადაც მართლაც რომ შესაძლოა თეთრი, საშუალო და მაღალი კლასის ქალების ჩაგვრის გამოცდილება დიდწილად განსაზღვრული იყოს, სწორედ ცალსახად გენდერული განზომილება განსაზღვრავდა, ხო, როგორი რაც არის გამჭოლი, მაგალითად ძალადობა, სექსუალური შევიწროება, ანდროცენტრიზმი. თუმცა მესამე სამყაროს და პოსტკოლონიური ქალებისთვის გენდერული დისკრიმინაცია ჩაგვრა არ არის ერთადერთი განზომილება, რომელსაც ისინი განიცდიან, ხო? მაგრამ როგორ გახდა მესამე სამყაროს ქვეყნებში ამგვარი დებატები აქტუალური? ამგვარი დებატები აქტუალური გახდა ალბათ ერთი მხრივ იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ ვხედავთ ამ ქვეყნებში, როგორ ჩაანაცვლა თქვათ NGO-ებმა სივრცეები, როგორ და მოხდა აქტივიზმის NGO-იზაცია და შედეგად ადგილობრივი ჯგუფების დღის წესრიგი განსაზღვრა მოხდა პირველი სამყაროს, ასე ვთქვათ, დამფინანსებლებისთვის სასურველი დღის წესრიგის შედეგად. შესაბამისად მასთან რეაქციაშიც ასევე გვაქვს კრიტიკა, რომელიც არის ასევე რეაქციული, თუმცა ისიც არ ცდილობდა, ისიც ცოდნავ რედუქციონისტული იყო და არ ცდილობდა გასვლას უსამართლობის ჰოლისტურ ხედვაზე და ჰოლისტურ იდეაზე. ამგვარად, მაგრამ შეუძლებელია ეს აქტივიზმი, რომელიც არის მაგალითად ქვემოდან წამოსული და გამოცდილებაზე დაყრდნობილი, ამგვარმა აქტივიზმმა ურთიერთდაპირისპირებულად და ურთიერთგამომრიცხავად დაინახოს ჩაგვრის სხვადასხვა ღერძები. აქვე, როდესაც ვსაუბრობ სისტემაზე, აუცილებლად მინდა გავამახვილო ყურადღება, ჩვენ გვაქვს პატრიარქატი როგორც სისტემა და რა თქმა უნდა გვაქვს ძალაუფლებრივი სტრუქტურა, კაპიტალისტური ძალაუფლებრივი სტრუქტურის უხილავი მატრიცა, ასე ვუწოდოთ მას, და ამ მატრიცის შემადგენელი ნაწილი არის პატრიარქატიც და თეთრი სუპრემაციზმიც, თუმცა ეს ფრეიზერის აზრით მაგალითად არ გამორიცხავს პატრიარქატი ამ სისტემების ავტონომიურობასაც, მაგრამ აქვე უნდა აღინიშნოს, რომ როდესაც ვსაუბრობთ სექსიზმზე, სექსიზმი ეს არის მართლაც როგორ იდეების, ღირებულებების, დამოკიდებულებების კომბინაცია, მაგრამ როდესაც ვსაუბრობ პატრიარქატზე, მე ძალიან მომწონს ეს გამარტება, ეს არის ინსტიტუციონალიზებული პოლიტეკონომიკური სტრუქტურა, რომლისთვისაც იდეები და ღირებულებები არის თანმხლები იდეოლოგია. აგრეთვე, როდესაც ვსაუბრობ რასიზმზე, რასიზმი ეს არის იდეების, ღირებულებების და დამოკიდებულებების კომბინაცია, მაგრამ როდესაც მე ვიყენებ თეთრ სუპრემაციზმს, თეთრ სუპრემაციზმით, როგორც პატრიარქატი არის ინსტიტუციონალიზებული პოლიტეკონომიკური სტრუქტურა, რომელიც იყენებს ამ იდეებს, ღირებულებებს იდეოლოგიურ თანმხლებად. ეს მნიშვნელოვანია ამ სისტემების გათვალისწინებად, რადგანაც ჩვენ ვხედავთ დღეს მესამე სამყაროს ქვეყნებს, ისინი არიან გლობალური ეკონომიკის ნაწილი, რომელიც დომინირებულია თეთრი კაპიტალის და თეთრი საერთაშორისო გამსესხებელი ინსტიტუტების მიერ. და დღეს მიუხედავად იმისა, რომ არ გვაქვს, თქვათ, კოლონიალიზმი და ეს ქვეყნები, თქვათ, მესამე სამყაროს ქვეყნები არიან დამოუკიდებლები და მათ ყავთ ადგილობრივი მმართველები, მიუხედავად ამისა, ეკონომიკური ძალაუფლება თეთრი კორპორაციული ელიტის კონტროლის ქვეშაა, ხო, რომელიც თავისთავად ზღუდავს თავისუფალ ქმედებას და რომელიც ასევე ზღუდავს დემოკრატიულ პროცესებს. მაგრამ აქვე, ანუ, როდესაც გენდერული სამართლიანობის ამგვარად მხოლოდ აღიარების პოლიტიკის შემოფარგლაზე ვსაუბრობთ, ეს იწვევს პრობლემას იქიდან გამომდინარე, რომ შეიძლება უგულებელყოს და ხელუხლებელს ტოვებს აი ნეოლიბერალურ, ასე ვთქვათ, მმართველობის სისტემას და მას აძლევს საკუთარი პროექტის განხორციელების შესაძლებლობას და ამავე დროს აძლევს იმ შესაძლებლობას, რომ ეს სისტემა დარჩეს ემანსიპატორული ბრძოლების ველზე. ამის მაგალითად შეიძლება მოვიყვანოთ, თქვათ, ჯასპერ პუარს ერთ-ერთი საინტერესო ავტორია, queer feminist, რომელსაც მოყავს მაგალითი ერთ-ერთი ემანსიპატორული მოძრაობის ბრიტანეთში, რომელიც გამოდის პალესტინის სოლიდარობის აქციაზე, სადაც ის საუბრობს მაგალითად და მესიჯია შემდეგი, მათი რომ ისრაელი ჩაგრავს პალესტინას, მაგრამ პალესტინა ჩაგრავს queer-ებს. ანუ ამის პრობლემატიზებას აკეთებს მაგალითად პუარი, სადაც წარმოაჩენს იმას, რომ ერთი მხრივ მართალია, ანუ ამ მესიჯით თითქოს გვეუბნებიან იმას, რომ ისრაელი კი ჩაგრავს პალესტინას, მაგრამ სამაგერად პალესტინა ჩაგრავს queer-ებს და ამგვარად ბარი-ბარში არიან ერთმანეთთან თითქოს. მეორე მომენტი არის ის, რომ
ისრაელი ჩაგრავს პალესტინას, მაგრამ თითქოს ეს გამორიცხავს იმას, რომ ისრაელი ასევე ჩაგრავს ქვიარებსაც და ორმაგად ჩაგრველი გამოდის, ხო? მესამე მომენტი არის ის, რომ ამ შემთხვევაში ის პოლიტიკური, ეკონომიკური და სხვა წნეხი, რასაც განიცდის, თქვა პალესტინა, ამ შემთხვევაში მას არ უწყობს ხელს იქ არსებული ფრუსტრაციების ემანციპატორულ პოლიტიკად ითარგმნოს არანაირად ამგვარი პოლიტიკა და პირიქით ზღუდავს და აქცევს იმ ჩარჩოებში, ხო? აქვე, ანუ კიდევ ეს დინამიკა რომ აღვნიშნოთ, ანუ თუ კი გამოვრიცხავთ, გავთიშავთ ერთმანეთისგან აღიარების და გადანაწილების პოლიტიკას, რა, ასე ვთქვათ, პარადოქსში შეიძლება აღმოჩნდეთ, არის ის, რომ კიდევ ერთი, რომელსაც ხშირად აღვნიშნავ, არის მაგალითად გენდერული გაძლიერების ინდექსი, სადაც ზომავენ ქალების პოლიტიკურ-ეკონომიკურ ჩართულობას, ხო? ამ შემთხვევაში ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ხდება ქვეყნების რანჟირება და მნიშვნელოვანი კომპონენტია, კრიტერიუმი ეს არის ამ ქვეყნების შემოსავალი, ქალების შემოსავალი. შესაბამისად, იმ მდიდარი ქვეყნები აღმოჩნდება მიიღებენ მაღალ ფულას, დაბალი ქვეყნები მიიღებენ დაბალ ფულას და ამგვარად რაოდენობრივად იზომება ცივილიზაციური უპირატესობა და ის, რომ მდიდარი ქვეყნებით, კაცები თურმე უკეთ ექცევიან ქალებს, ვიდრე ღარიბი ქვეყნების კაცები. ამ შესაბამისად გლობალური სამხრეთის ქვეყნებში და მათ შორის საქართველოში პრობლემა მხოლოდ რესურსების გენდერული გადანაწილება არ არის, არამედ ამ რესურსების ასევე შექმნა და კონტროლი. პრობლემა არ არის მხოლოდ გენდერული, ვთქვათ, გენდერულად თანაბარი შესაძლებლობების შექმნა, არამედ თავადამი შესაძლებლობების შექმნა ასევე. პრობლემა არ არის მხოლოდ ქალების პოზიცია საზოგადოებაში, არამედ ასევე ამ საზოგადოებების პოზიცია მსოფლიოში, სადაც ეს ქალები ცხოვრობენ. შესაბამისად, გლობალური სამხრეთის ქალებს და მათ შორის ქართველ ქალებს არ აქვთ იმის ფუფუნება, რომ მხოლოდ მაგალითად თანაბარი შესაძლებლობებისთვის იბრძოლონ, იმიტომ რომ ვისთან თანაბარი შესაძლებლობა, იგივე კლასის ღარიბ კაცთან თანაბარი შემოსავალი, თანაბარი შესაძლებლობა, თუ იმიტომ რომ აი ამგვარ განვითარებად ქვეყნებში, ამგვარი თანაბარი ვთქვათ შემოსავლები და თანასწორობა შემოსავლების და თანაბარი შესაძლებლობა ითარგმნება ხოლმე საზიარო სიღარიბის მიღებაში. ამგვარად ამგვარად არსებობს აუცილებლობა, რომ იყოს ეს ქალთა ცხოვრების ურთიერთგადაჯაჭვურობის გააზრების და ერთი მხრივ ხედავდეთ ის, რაც თვალნათლად ჩაგრავს, ვთქვათ, ქალებს და მეორე მხრივ ის გამოწიოთ წინააღმდეგობა აი იმ, ვთქვათ, ჩაგრულ ძალაუფლებრივ სტრუქტურების უხილავ მატრიცას, რასაც უწოდებთ, რომელიც უფრო ფართოა. ახლა თავად ფრეიზერი სად ხედავს გენდერული, ვთქვათ, ბრძოლების ადგილს, ის გენდერული ბრძოლების ადგილს ხედავს როგორც ერთ-ერთ ნაკადს უფრო დიდი პოლიტიკური პროექტისა, ხო? და ბოლოს შევჩერდები იმაზე, თუ რას გულისხმობს ის აი ამ გენდერულ სამართლიანობაში, რომელსაც ის მოიაზრებს როგორც კომპლექსურ იდეას და ის არ განსაზღვრავს მაგალითად მხოლოდ ერთ რომელიმე ღირებულებას ან ნორმას, არამედ ის საუბრობს 7 ნორმატიულ პრინციპზე, როგორც მინიმუმ, ხო? პირველი ეს არის სიღარიბის საწინააღმდეგო პრინციპი, რომელიც უმნიშვნელოვანესია ზოგადად თანასწორობის მისაღწევად. მეორე, აი სიღარიბის საწინააღმდეგო ზომები არის მნიშვნელოვანი, ასევე იქიდან გამომდინარე, რომ ეს საშუალებას მისცემს შემდეგ ქალებს და არა მარტო ქალებს, რომ ჰქონდეთ გამოსვლის, ანუ ეგზიტის შესაძლებლობა ექსპლუატაციური ურთიერთობებიდან. ანუ მეორე პრინციპი, შესაბამისად გენდერული სამართლიანობის არის სწორედ ექსპლუატაციის საწინააღმდეგო პრინციპი და მაგალითისთვის ღარიბ ქალებს, რომლებსაც არ გააჩნიათ სახსრები და უწევთ გამოკვებოთ საკუთარი თავები და მათი შვილები, მათ ემუქრებათ ექსპლუატაცია როგორც მოძალადე ქმრებისგან, ასევე ცუდ ანაზღაურებადი სამსახურის დამსაქმებლისგან და არ აქვთ ეგზიტის, ანუ გამოსვლის შესაძლებლობა. მაგრამ შეიძლება აქვე უნდა აღინიშნოს ისიც, რომ მესამე სამყაროს ქალები წარმოადგენენ იაფ და ფლექსიბულ მუშახელს, რომელიც უმეტესწილად არ არიან ისინი გაერთიანებული პროფკავშირებში და არც აქვთ ორგანიზების შესაძლებლობა და 2006 წელს მაგალითად ექსპორტის დამუშავების ზონებში 130 ქვეყანაში 66 მილიონი ადამიანიდან
70-80% იყოს სწორედ ქალი და აქვე არის არა მარტო მიგრაცია შემდეგ, არამედ თავად სამუშაოს სახე არის გენდერულად განსაზღვრული, იმიტომ რომ ეს იყო სამუშაო, რომელიც არის ზრუნვა, საშინაო შრომა და ასევე სექს-შრომა. მაგალითად, თქვათ, კეთილდღეობის სახელმწიფომ შეიძლება მართლაც მოახდინოს ქალების სიღარიბისა და ექსპლუატაციისგან განთავისუფლება, პრევენცია, თუმცა ეს მაინც არ უზრუნველყოფს გენდერულ სამართლიანობას, იმიტომ რომ მან შეიძლება მაინც დაუშვას გენდერული უთანასწორობა. და აქ შემოყავს ფრეიზერს თანასწორობის 3 პრინციპი. პირველი ეს არის შემოსავლების თანასწორობა და აქ კარგად წარმოჩინდება ხოლმე ასევე აი ამ სხვადასხვა თითქოს ფრაგმენტული ბრძოლების ურთიერთგადაჯაჭვულობა. იმიტომ რომ ერთი მხრივ, როდესაც ვითხოვთ შემოსავლების თანასწორობას და არ გადამოწმებია, მაგრამ როგორც ვიცი, განსხვავება არის სადღაც 35%-მდე საქართველოში შემოსავლების მხრივ, მაგრამ აქვე არის ეს შეუძლებელია ეს მოთხოვნა არსებობდეს ადეკვატური შემოსავლების მოთხოვნებისგან განყენებულად, ხო? თუ კი ვითხოვთ ადეკვატურ შემოსავლებს, აქვე შეუძლებელია ეს განვიხილოთ მაგალითად მინიმალური საშემოსავლო ზღვარი, რომელიც გამოიყენება მექანიზმად მის დასარეგულირებლად, ხო? ესეც ნაწილია ამ ბრძოლის. ასევე სოციალური უზრუნველყოფის, ასე ვთქვათ, დახმარებით შეიძლება მიიღწეს ადეკვატური შემოსავალი, იმიტომ რომ მაგალითად დაბალი შემოსავლის მქონე ადამიანების მართლაც დიდი ნაწილი ხშირად მიდის სწორედ ამ სფეროში და ჯანდაცვის სფეროში იხარჯება და ასე შემდეგ. და აქვე მის დასარეგულირებლად, აი ამ უთანასწორო შემოსავლების დასარეგულირებლად მნიშვნელოვანი მექანიზმია პროგრესული გადასახადები. და შესაბამისად ეს ბრძოლები თითქოს რაღაც ფრაგმენტული, იზოლირებული და ატომიზირებული გაბნეული სადღაც სივრცეში არის რეალურად საერთო სამართლიანი ჰოლისტური, სამართლიანობის ჰოლისტური, ასე ვთქვათ, ხედვის ნაწილი. შემდეგი მეოთხე კომპონენტი, პრინციპი, რომელიც შემოყავს ფრეიზერს, ეს არის თავისუფალი დროის თანასწორობა, რომელიც არის ჩემთვის ყველაზე საინტერესო, ასე ვთქვათ, პრინციპი და ასპექტი. მე უფრო ვუწოდებდი მას ალბათ დასვენების დროის თანასწორობას, აღვნიშნავ რატომაც განსხვავებას, რას ნიშნავს ეს? ქალები როგორც იცით განიცდიან დროით სიღარიბეს, იმიტომ რომ მათ უწევთ როგორც ანაზღაურებელი სამუშაო შესრულება, ასევე აუნაზღაურებელი სამუშაო შესრულება. და გვაქვს შესაბამისად შრომა, რომელიც არის გადარჩენისთვის, ანუ საჭიროებისთვის, ამ შრომას ასრულებენ მაგალითად ეს არის საშინაო შრომა, რომელიც სრულდება იმისათვის რომ გადარჩე აუცილებელია და ეს არის შრომა, რომელსაც ანაზღაურებადის შრომაც არის, რომელსაც საჯარო სივრცეში ასრულებენ უბრალოდ გადარჩენისთვის. მაგრამ ეს ამგვარი შრომა ძირითადად სრულდება საზოგადოების ნაკლებად პრივილეგირებული ნაწილის მიერ და დასვენება ძირითადად აი ამ საზოგადოებაში ნაკლებად პრივილეგირებულ ფენებს ერგება ხოლმე მხოლოდ სასჯელის სახით, ანუ უმუშევრობის სახით. ამ პირობებში აქ შემოდის კიდევ ერთი კომპონენტი, პრინციპი ფრეიზერის, რომელიც არის ანდროცენტრიზმი, ანუ ეს გულისხმობს იმას, რომ შრომის თანამედროვე სტანდარტი, რომელიც არის 8 საათიანი სამუშაო დრო, შექმნისას სტანდარტად ტრადიციულად განიხილებოდა კაცი, ანუ ნორმად მოიზრებოდა კაცი, ვისთვისაც საშინაო შრომას ასრულებს სახლში ქალი, ხო? კაცი რომ ყოფილიყო აუნაზღაურებელი საშინაო შრომისთვისაც პასუხისმგებელი სახლში, რთული წარმოსადგენია, რომ მისგან ვინმე საჯარო სივრცეში 8 საათიანი შრომის მოლოდინიც ქონოდა, ხო? შესაბამისად, დასვენების დრო კვლავ და კვლავ არის რჩება პრივილეგირებული ფენების ხელში, ის შეიძლება იყიდო და განსხვავებით თავისუფალი დროისგან, თავისუფალი დრო არის დრო, რომელსაც ადამიანები თქვათ მომხმარებელი სამუშაო საათების შემდეგ ხარჯავენ ტელევიზორის შიყურებაში, ან პასიურად, ან შოპინგში, ან ასე შემდეგ. ანუ ეს არის დრო, რომელიც არის იხარჯება მომხმარებლურად ხარჯავთ და არ ვინახავთ და ეს არ არის რადიკალური დასვენება, ხო? შესაბამისად, ჩვენ ვყიდით არა მარტო საკუთარ შრომას, არამედ ჩვენ ვყიდით ჩვენს თავისუფალ დროსაც. მაგრამ როდესაც საქმე ეხება დასვენების დროის თანასწორობას, აქ არის სხვადასხვა მიდგომა ფემინისტებს შორის, როგორ შეიძლება მივაღწიოთ ეს დასვენების დროის თანასწორობა. დასვენების დროის თანასწორობის მისაღწევად ერთია ანტიიმპერიალისტური, სოციალისტური და ასევე ფერადკანიანთა
ფემინისტთა მიდგომა და მეორეა ნეოლიბერალურ კონტექსტში ამოსდილი ფემინისტების მიდგომა, ხო? აი მეორის მიდგომის შემთხვევაში არის უფრო ვთქვათ ყველაზე მარტივი გამოსავალი, რაც შეიძლება იყოს ის, რომ პრივილეგირებული ფენების წარმომადგენლობა იყიდონ ნაკლებად პრივილეგირებული ფენებისგან ეს დასვენების დრო და დაიქირავონ ამგვარად მესამე სამყაროს ქვეყნებიდან ან ვთქვათ რასობრივად და გენდერულად განპირობებულია ეს თუ ვის დაიქირავებენ ამ შავი საჭიროების სამუშაოს შესასრულებლად. კონკრეტულად სტატისტიკაც რომ მოვიყვანო, სადღაც 2010 წელს 53 მილიონი ადამიანი იყო დაქირავებული როგორც დამლაგებელი და ასრულებდა საშინაო შრომას. ეს არის ასევე განსხვავება 90-იან წლებთან, როდესაც 90-იან წლებთან შედარებით 19 მილიონით გაიზარდა ამგვარი ვთქვათ ამ სფეროში დაქვეითებული ადამიანების რიცხვი. აქვე უნდა ვიკითხოთ ალბათ რატომ ღარიბი ქვეყნები და მდიდარ ქვეყნებში რატომ ქალები და რატომ ზრუნვისა და საჭიროებისთვის შრომა ხო კონკრეტულად. და ასევე ილუსტრაციულია ის რომ აი ეს საზოგადოებაში არსებული უთანასწორობა განაპირობებს აი ამგვარ შრომის გადანაწილებას, რომელიც განსაზღვრავს საზოგადოების რომელ ფენას შეუძლია დასვენების ყიდვა, რომელი ფენის გენდერის თუ რასის წარმომადგენლისგან, რომელთა საქმიანობაც მარკირებულია აი ამ ჯგუფებისადმი მიკუთვნებულობით. და ბოლოს ასევე კიდევ რამდენიმე ასპექტზე გავამახვილებ ყურადღებას, რაც არის გენდერული სამართლიანობის პრინციპი ფრეიზერის მიხედვით, ეს არის პატივისცემის თანასწორობა, მეექვსე ეს არის მარგინალიზაციის საწინააღმდეგო პრინციპი, რაც გულისხმობს იმას, რომ სოციალურმა პოლიტიკამ ხელი უნდა შეუწყოს ქალთა და კაცთა თანასწორ სრულ მონაწილეობას ზოგადად საზოგადოებრივი ცხოვრების ნებისმიერ სფეროში. და ბოლოს ძალიან მნიშვნელოვანი ეს არის ანდროცენტრიზმის ასევე საწინააღმდეგო პრინციპი, რომელიც არის კრიტიკა იმისა, როდესაც წინამძღვრად ხდება ასე ვთქვათ კაცთა ამჟამინდელი ცხოვრების მოდელი წარმოგვიდგება სტანდარტად და ის წარმოადგენს ადამიანურ ნორმას და ქალები მათში უნდა ასიმილირდნენ. სოციალურ პოლიტიკას არ უნდა სჭირდებოდეს ვთქვათ ქალების კაცებად გახდომა, მის და პირიქით უნდა გაადავიაზროთ ეს ანდროცენტრისტული ინსტიტუციები და მოხდეს ვთქვათ მისი მორგება ქალებზე და სხვა ისინი ქალები არ უნდა წარმოადგენენ გამონაკლისს, არამედ უნდა იყოს ასე ვთქვათ იდეალური ტიპის მონაწილეები უნდა იყვნენ ამ ურთიერთობებში. და ბოლოს რომ დავამთავრო, მაშინ დელფის ასე ვთქვათ ციტირებით ალბათ, რომ რეალურ ცხოვრებაში პატრიარქატსა და კაპიტალიზმის შორის ასეთი დროითი და სიფცითი წვეტები არ არსებობს. ჩვენ ვერ ვხედავთ ნიშნებს რაღაც, რომელიც გვეუბნება, რომ აი ამ მომენტში შენ ტოვებ კაპიტალისტურ ზონას და შედიხარ პატრიარქალურ ზონაში, ხო? ასეც ვთქვათ რომ იყოს, ეს შეცდომა შეგვიყვანდა, რადგან ეს ორი სისტემა ყოველთვის ვთქვათ ყველა დროში თან არსებობს. მაგრამ ეს არ გულისხმობს იმას, რომ ისინი ასევე ერთი მეორეზე დაიყვანება, ისინი ურთიერთგადაჯაჭვულია, ზოგჯერ მართლაც რომ ხარავს ერთმანეთს, მაგრამ ურთიერთკვეთს და ასე შემდეგ და ამავე დროს გვაძლევს იმის შესაძლებლობას, რომ განვასხვაოთ ერთი მეორისგან. ამით დავასრულე. მადლობ მაია. შემიძლია თქვას განაცხადო სოფო ჯაპარიძეს, რომელიც გამარჯობათ. მეგონი უკვე კარგად ახსოვთ ეს მეცხრე თავი, იმიტომ რომ ეს მინდოდა ამის შეჯამება და ვეთანხმები მაიას ძალიან გაწყვეტ თქვენ განყარებულიყო და იხარია რომ მეგონი უფრო მეტად ერთმანეთ ვეთანხმებით, ვიდრე დებატში არ შედგეს, არის მე მინდა ესე იგი შეგახსენებთ უკვე 10 ჯერ იყო ეს, მაგრამ ესე იგი 4 ნაწილია ხო ფრეიზერის რაც ამბობს მიმართულება მეორე ტიპის ფემინისტების. ეს არის ანტიეკონომიზმი, მეორე ანტიანდროცენტრიზმი, მესამე ანტიეტატიზმი და ანტიერიზმი, მეოთხე არის ერის სახელმწიფო ან ანტიინვესტალური. ნეოლიბერალიზმმა ეს გარდაქმნა თინან რაც მოთხოვნა და ეს მოთხოვნა შეიძლება მარტო იყოს, იმიტომ რომ არსებობდა მართლაც კეთილდღეობის სახელმწიფო.
ეს მოთხოვნა ხა ვეღარ ხორციელდება ისე როგორც უნდათ, იმიტომ რომ აღარ არის ესეთი სახელმწიფო და არ უწყობს ხელს არც პოლიტიკა, არც ნებისყოფა ეს მართლა განხორციელდეს. ამიტომაც ვერ დავაბრალოთ ყველა ფემინისტი რატო გადაიქცა ესე გახდით ესეთი ხო, მაგრამ მართლა იყო სტრუქტურული ცვლილება კაპიტალიზმის რომელიც ხელი შეუწყო ესეთ მემარჯვენე ფემინიზმს, რაც მე ვაწყობ, მემარჯვენე ფემინიზმს წარმოშობას. კარგით, ამის გამო, რომ გარდაიქმნა ესეც ფემინიზმის ფემინისტური პროექტი, ესე დაიკარგა. ის გახდა, რომ ჩვენთვის თავარი პრობლემა არის, რომ ვერ თავაზობთ ქალებს უკეთეს სამყაროს, ნამდვილ ალტერნატივას. Neoliberalism იმდენად გარდაქმნა ფემინისტური პროექტი, რომ ჩვენ სოციალისტ ფემინისტებს, ჩვენ თავს ასე შეგვივიწრო წარმოსახვის უნარი. ამიტომაც სიმპტომატურია, რატომ უარყოფს ბევრი მემარცხენე ქალი ფემინიზმს. ამიტომ ძალიან ბევრი მემარცხენე ეს არის სულ ჩვენი დებატები ხოლმე თითქმის ყოველთვის, რომ მემარცხენე ქალები არიან წინააღმდეგ ფემინისტ წინააღმდეგ არიან, ხო? და გესმით რატომ? იმიტომ რომ ესე მართლა გარდაიქმნა, რომ მე ვეღარ ხედავ ჩვენ თავს ხშირად როგორც ფემინისტს. იმიტომ რომ რაც ხედავ რომ განხორციელებული როგორ არის ფემინიზმი საქართველოში, ეს მე არ მეხედავ დაახლოებით ესე უყურებ. ყველა მოძრაობას რევოლუცია, ან მოძრაობას ან რევოლუციას აქვს რაღაცა საერთო. ნუ დავარქოთ ეს უტოპია, რომელსაც გთავაზობს. მიუხედავად რომ რაღაცები ჩვენ შეგვიძლია რომ მივთითოთ, მეც მაიამ ძალიან მივთითა. საბოლოოდ ვერ თავაზობ ფემინისტები რაღაცა საერთო ხედვას ქალებს. და ამის კრიზისი გვაქვს. მოგიყვებით მოკლე მაგალითს. მოკლე ისტორია. ესე იგი მე რო ვიყავი საბერძნეთში 2012 წელს. ერთმა სოციალისტმა, რომელიც მაშინ იყო სილიას პარტიაში, მაგრამ ახლა არ არის. მითხრეს რაღაცა, რომ ჩვენ გვაქვს პროგრამა, რომელიც არ არის რევოლუციური. მაგრამ გვინდა რომ შეუწყოთ ხელი, რომ ესეთი პოტენცია რომ დაგროვდეს. რა ეს თავი რაღაც სხვანაირად ვიფიქროთ პროგრესზე. მათ თქვა, რომ ჩვენ თავაზობთ სამი მართულებას. ერთი არის რომ დემოკრატია მთავრობის და ყველასთვის. მეორე არის რომ ეკონომიკა, რომ მთავრობას ვალები ქონდა ძალიან ბევრი აღებული ამის განთავისუფლება. და მესამე არის სოციალური მიმართულება, რა უნდა შეუცვალოთ ხალხს როგორ უკავშირდება ერთმანეთს, სოციალური სოლიდარობა ასე ვთქვათ. და ეს სამი მიმართულება არ ხდება ერთდროულად. ხან ერთი წინ წვა, ხან მეორე და ერთის წინ წასვლას აქვს გავლენა მეორეზე და მესამეზე. და ასე შემდეგ ყოველივე ეს კი ის არის რა, არათანაბრად მოძრაობს. რატომ ამბობ ეს შეიძლება ძალიან ინტუიტიურად ვამსხდებით ხო ამას, მაგრამ ეს მართლა არის რაც პოლიტიკურად ჯერ ამაზე დებატები სულა. არ არის ჯერ გააწყვეტილი როგორ უნდა მივუდგეთ вообще გარდაქმნა საზოგადოების, ხო? ხაც მაია ჩავთვალა ძალიან ბევრი რამე ზოგადად შეიცვალოს, ხო? და მე მგონი ადამიანი რომელიც არ არის ჩართული და არის აი დასწრ ორგანიზებაში ან რამე ჯგუფში არ არის რომ მოусმინან ყველაფერს შეიძლება იტყვი რომ აუ რა გავაკეთოთ მაშინ თუ ყველაფერი უნდა შევცვალოთ, ხო? აი ცოტა პანიკას ვერ გვიგვიზობს. ამიტომ მე უფრო მინდა რომ როგორც არის ნამდვილად რაც შეიძლება პრაქტიკულად რომ გადავიდეთ რა არა მარტო თეორიულად. ესე იგი ამ ყველაფერს ვაკეთებ ეს რო ხდება ხო? გაკეთების დროს ხსნის სივრცეს უფრო მეტისთვის. ანუ რაც ერთი წლის წინ მიუღებელი იყო ამ პროცესის გამო ახლა მისაღები ხდება. მაგალითად Occupy Wall Street მოხდა ამერიკაში. იმან გახსნა სივრცე პირველად რომ ხალხს შეეძლოთ ხმამაღლა გაეკეთებინათ კაპიტალიზმი. და ეს მართლა არ იყო შესაძლებელი 2011 წლამდე. ამიტომ ერთმა ხო რაღაცაც მოხდა Occupy Wall Street, ამან გახსნა სივრცე ამისთვის. ისე არ იყო რომ ამას ვაკეთებ განსხვავ არ იყო რომ ამის სივრცის გახსნა მინდა ეს არ იყო. ეს არის რაც მოხდა, რომელიც მერე გავლენა ჰქონდა ამ სფეროზე, ხო, საუბარს და დისკურსზე. ბავშვი ბიზნესშიც არის ესეთი spill over effect ეძახიან, მო ბიზნესზე. ამ ჩემმა მეგობრებმა საბერძნეთში კიდე პირველ მასწავლა ესეთი მიდგომა, რომ ესე რომ მივიდეს ამას. პროგრესი ესე ხდება. ეს კი არ არის დაახლოებით ეტაპობრივი და არ არის რომ ჯერ ბანკები და მერე ქალები
და ყველაფერი ერთად უნდა მოხდეს, თორე სექსისტი ხარ რაღაც ისეთი. და რა მეორე რაც ამან მასწავლა ის რომ და ამაზე მინდა საუბარი დღეს, რომ ახლა ჩვენი ხედვა და წარმოსახვა შეიძლება იყოს ვიწრო, ჩვენი ჰორიზონტი შევიწროებულია, მაგრამ ყოველთვის ეს ასე არ იქნება. რა უნდა გავაკეთოთ, რომ მოგვცეს შესაძლებლობა, რომ გავაფართოვოთ ჩვენი